მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა დრო დღევანდელი შეხვედრისთვის და დღეს ახლა როგორც თქვით, ვისაუბრებთ პრინციპში ძირითადად ქართულ-აფხაზურ დიალოგზე. მის ისტორიაზეც ვისაუბრებთ ცოტას, დღევანდელობაზე და მომავალზეც აუცილებლად მოგვიწევს საუბარი. Და მინდა ბატონო პატ თქვენ დავიწყო, ასე ვთქვათ, კითხვა. Ar მომერიდება ის თქმა, რომ თუ რაღაცა ქართულ-აფხაზური ეს ორი სიტყვა როგორც ვე ასე ვთქვათ, წამოიჭრება, მე მგონი ძირითადად დღეს საშუალო სტატისტიკური ქართველის, რომელიც დაინტერესებული არის ამ თემებით, პაატა ზაქარიაშვილი წამოტივტივდება და თქვენ ასე ვთქვათ, ვეტერანი ხართ ამ ქართულ-აფხაზური დიალოგის, მომავალი თაობა ადამიანების, ვინც ამ კონფლიქტებით ინტერესდებოდა, ან თქვენ ლექციებზე დადიოდა, ან გისმენდა, ან კითხულობდა და თუმცა მე მგონი ბევრმა არ იცის, რომ ეს ყველაფერი ცოტა სხვა კონტექსში დაიწყო და მინდა ერთი კითხვა, თუ რა ყველაზე საინტერესო დიალოგი ქართულ-აფხაზური თქვენს მიერ ნაწარმოები ჯერ კიდე ომის დროს, იმიტომ რომ როგორც ვთქვათ, როგორც უკვე თქვი, ბევრმა არ იცის ის, რომ თქვენ იყავით ამ ტყვეთა გაცვლის კომისიაში და ერთ-ერთი მთავარი ადამიანი იყავით, ვინც ამ პროცესებში იღებდა მონაწილეობას და რა ხდებოდა აი მაშინ ეს დიალოგი როგორ მიდიოდა, უშუალოდ ომის დროსაც დიალოგი მიდიოდა რა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, რა თქმა უნდა ძალიანმნიშვნელოვანია ამ საუბარი, იმიტომ რომ ჯვან გვაკლია დღეს ქართულ-აფხაზურ კონტექსტში დიალოგი და ეს არის ალბათ ჩვენი საზოგადოების, აი ჩვენი იმ ხალხის მიერ ჩართული ამ დიალოგში და სამშვიდობო პროცესში მთავარი ტკივილი, რომ დღეს ისე არ მიდის დიალოგი, როგორც ალბათ ჩვენ წარმოგვიდგენია და ჩვენ ბევრ ჩვენთანაც წარმოგვიდგენია, ამას წინათ წერილს დავწერეთ, ღია წერილი ხელისუფლების მიმართ, ჩვენავართის ხალხი, ვინც ხელი მოვაწერა და ჩვენ მეგობრებთან ერთად, სხვებთან ერთად, ამიტომ რა თქმა უნდა, მას ისტორია აქვს და გული პირადად მე ტკივა და იმ ჩემს მეგობრებსაც თქვენს, ალბათ იმიტომ რომ ეს ახლა ყველაფერი იყო. იყო კარგად, მეტრაკლებად, არსებობდა მუდმივი, მდგრადი დიალოგი და დღეს ეს აორთქდა და არის უკეთეს შემთხვევაში ფრაგმენტული და შემთხვევითი. და მე ჩემი ისტორია ძალიან მოკლედ იწყება ომამდე. მე რუსეთში სწავლობდი უნივერსიტეტში, ყაზარის უნივერსიტეტში, იქ სწავლობდა ბევრი აფხაზი. იქ ვიყავ ტიპიური ქართული ნაციონალისტი, ქართული ნარატივებით და ასე შემდეგ. ეს არის 80-იან წლები არის, ეს არის 79-84 წელი. და იქ როგორც ქართული სტუდენტები სწავლობდნენ, აფხაზი სტუდენტები სწავლობდნენ, საბჭოთა კავშირი ის იყო მოწყობილი. ხო, და ჩამხებლობა ისე. კი, მეგობრობა თუ არა, თუ შეხოთ, მეგობრები ვიყავ, ძალიან ახლო მეგობრები ვიყავ. თუ ვინმესთან მეგობრობდი, ყველაზე უშუალოდ იყო აფხაზები. ამ ტიპიურ ქართულ ნაციონალისტს არუში და ხელს მეგობრობა აფხაზი. თავიდან ეს ისე და ისე ახლა დავახლოვდი თავით და 4-5 ადამიანი ახალგაზრდა იყო, ვინც ნამდვილად აფხაზია, თანაც თბილისიდან რუსეთში ნაკლებად მიდიოდნენ ესეთი წარჩინებული ოჯახი, ჩემი ოჯახი სტანდარტული ჩვეულებრივ საშუალო სტატისტიკური ქართული ოჯახი იყო ამდენ მაგამ. აფხაზეთიდან ჩამოდიოდნენ აი წარჩინებული ცნობილი ოჯახის შვილები. იმიტომ რომ თბილისში არ უნდა ჩამოსულა, უკვე მაშინ დაძაბულობა იყო და მიუღებლობა იყო და რუსეთი, რა თქმა უნდა, მას მისაღები იყო. ამიტომ მაშინვე დაუახლოვდი ამ პირობთა წარჩინებულ ოჯახების შვილებს, ზოგი დეპუტატ თავი კავშირის დეპუტატების შვილები და ესეთი კოლმეურნების თავმჯდომარის შვილები და ამ კატეგორიის ადამიანებს. და მანდ 5 წელი აი სულ კამათში ვიყავით, სულ აი დიალოგში ვიყავით და იქ თუ შეიძლება ესე თქვას, მოხდა ჩემი გაშალაშინება და რაღაცნაირად უკვე მესმოდა ამ ხალხს. ბერომში არ ვეთანხმებოდი, მაგრამ მესმოდა. გარდა ხა თავიდან პოლიტიკაზე არ ვლაპარაკობდით, უფრო მეგობრობა კავკასია რაღაცაღაცები ერთ სიგმენტში იმაში ვიყავით, რეალობაში, რუსულში და ცოტა მიუღებელში ჩვენთვის და ამიტომ საერთოდ კავკასიურობა სომხებთან, აზერბაიჯანელთან, ჩეჩნებთან, რაღაც უფრო კავკასიური კონტექსტი კრავდა ჩვენ, მათ შორის ქართულ-აფხაზური კონტექსტი და მე როცა ძალიან დავაგობდი, ძალიან ახლოს ვიყავით სულ ერთად ვიყავით სულ, მე როკ პოლიტიკაზეც გადავდიოდი და ამიტომ კამათიც ქონდა, სერიოზული კამათიც და მიხვდი რა აწუხებს აფხაზებს. ამასობაში და ბუნდები საქართველოს აქეწება ეროვნული მოძრაობა 86 წელიდან იწყება პერეგრეწოდებული გარდაქმნა, 88 წელიდან გამოვლენები, შიმშილობები, 89 წელი ყველა ფერი და მივადექი თომს და ოსო მივადექით უკვე მომუშაობდი ადამიანის უფლებათა კომიტეტი იყო ადამიანის უფლებათა და ეროვნულ შორის კომიტეტი შევნაძრო დაბრუნდა 92 წელს მარტში
შექმნა კომიტეტი და სამდო კავსაძე იყო დაინიშნა ხელმძღვანელად და მე მასში წავედი სასულიერო აკადემიაში და ჩემო პროფესორმა კიკნაძემ, ზრუ კიკნაძემ ხედავდა რომ ტოლერანტული ვიყავი ხოთა შედარებით აკადემიაში. მე მომხრე ვიყავი რომ სომხური ეკლესია სომხებისთვის გადაგვეცა სომხური ეკლესია, იმიტომ ამ დროს დაიწყო ეკლესიების გადაცემა, სახელმწიფომ დაიწყო მართლმადიდებელი ეკლესიისათვის. მომბოდი თუ მართლმადიდებელი ეკლესიას რაც ეკუთვნის, მას ვაძლევთ დატვაროთ სომხებს იმას რაც მათ ეკუთვნის, მათ აშენებულია, ასე მასე ჩამოერთვა მათ. Asta e ce am musulmani, dar nu am văzut că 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 am Da, patimrebit, cuebi, da, șeikul, patara comisia, ramurile mele de mine nu-i cavit, capsa de cohem, cuebi, da, ceavedi. Foarte ghiebaramit. Ghiebaramit, da. Da, ilul ceavedi, tai cu octombrie, ogotski, ogotski, mohta, misa, gagrisa, da, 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 ce mi-a zis conda, ce am o calibre bolii, hedua, tu rogul de vedea parcă apucat, tu ești rogul de Da, mașini de care de tuare, contacte, da, poate, da, ce mi-a metru, le mi-a parcă, da, ca să facem, am o daitro dialog, iar nu, mi-a vat cum de am dus o ceavă de socuși, da, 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 bolii tare ba. Aramarto, omis gamu, aramet și gritaris, svet gamsa cu des mohore, sa da, moți de am dus șoris, se rus da pe spire ba. Anu, ca cartul e pșoris. Știi, spune, apazeptan, meore, apazeptan, meore, apazeptan, meore, apazeptan, Da, a, da, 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 cartul ești gupi, ha, deputate bisa. Romit, zogi, mom hriari, mola parake bisa. Zogi, categorul ține am de gay, mola parake bisa, apazeptan. Aies are o situație. Am asta, am atât mai sunt, mers cu partii steurivar, da, mers cu ele, cu cartul e bine în dialog și. Este la cuia. Iunie ne hain, da, da, martie, partea și cu ebia, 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 cu Da, am simțeșii care de bab, ce mi hedva, rogul vela palco, rogul si gaudi, primul contact, zepati mi rebze, da mi dava sule, acum ce-l ce-l da mat, te-ti de gimiter si va gocini, zam și-l voi, mata sa cotpati mi rebi, da ce-l scotpati mi rebi, mata sa cotpati da cargulebi, ce-l scotpati cargulebi, am tot, tu șeful mat interesepsi. Ისე შემოდეს შენს ინტერესებში და უცებ აეწყო სიტუაცია. Დღეს სხვადასხვა ინტერესები გაგოჩინია, ეს მომენტი არის, რა თქმა უნდა. Და ამიტომ შეიძლება დიალოგი ისე ვერ მიდის, როგორც შეიძლება გვჭირდებოდეს, მაგრამ იქიდან ამ ომმა ნოყიერი ნიადაგი შექმნა, რათა დიალოგი ყოფილიყო პატიოსანი პირობითად, იმიტომ რომ ხოლმე ჩვენ გულახდელები, მე გულახდელები ვიყავი მათთან და ისინიც ასევე. Ანუ რომ ადამიანის ბეზე გვეზუნა და პატიმარი დაკარგულზე, ევაკუაციაზე, დევნილზე, მართაც ჩვენს ორივე ხავდა თანაბარი პირობებში ხალხი, ამიტომ ამან განაპირობა ისო ჩვენ უნდა ყოფილიყავით ერთმანეთთან გულახდელები, პირდაპირები და როგორ წესი ამ შედეგი მოქონდა. Მადლობა, კი დაუბრუნდებით მაგ საკითხს სხვათა შორის, მანამდე ქალბატონ მარინას მინდა ვკითხო, დღეს ფიქრობდი თქვენ წიგნიც გაქვთ ამ თემატიკაზე დაწერილი, გაცვლა ჰქვია, თუ მეხსიერება თუ არ ვღალატობს და მე მგონი ერთ-ერთი გმირი იქ ბატონი პაატაც უნდა იყოს და მეორე პროტოტიპი აფხაზის ბათალია და ის ბათალსაც შეიძლება ვიცნობდეთ კიდევაც, არ ვიცი ეს ის ბათალია თუ სხვა ბათალია. Თქვენ საერთ მე ის არ ვიცი ჩემი დაკვირვებით ქართულ აფხაზურ კონტექსში და ქართულ ოსურ დიალოგშიც ისე ქალები ძალიან აქტიურად და ის იყვნენ ჩართულნი, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მას შემდეგ რაც მე ამ პროცესებში ვიღებ მონაწილეობას, ისე აქტიურად მონაწილეობდნენ განსაკუთრებით აი სამოქალაქო დიალოგში. Tumca ეხა ვფიქრობდი რომ ბოლო ორი სახელმწიფო მინისტრის ქალი იყო საქართველოს მხრიდან სხვათა შორის. Მე მინდოდა მეკითხა თქვენ საი როგორ აღმოჩნდით ამ ამბავში და საიდან დაიწყო ეს პროცესი და მე იქნებ ციგზეც ერთი ორი სიტყვა გითხრათ და მე დაუბრუნდეთ ისე პოლიტიკურ შემადგენელს ამ დიალოგის.
Mădlobă, Gheorghi, este tema rog amuțeie, da, ce a fost dialog, sta dialogis istoria, me probuia na hmoučti am procese și otmuzdați anic lebis boloske, nu mișem dec, roca bneldam și irtvili și gamučta ahali categoria, asta cu socialuri cu pia ahali, devni lebi. Nu ca să fie bezdimnele, pe piroli na cade se cu samhretul se tidan schinolis regiunii, dan șem de gaphaze tidan devni lebi. Da, nu, psihologii au organizat da, în perioada am xals, n-am dulat cîrde bodat, dașmare bă, pirorexi materialuri, aseve sătșoare beli cîrde bodat, magram, nu, romelit principii să mă odum tiri, cumva, iscate uli dașmare barat, matșe stava za săhăm tei pomda, cîun gada tuietet, nede cîun ma colegi ma psihologi maru, răgat cîrde cuare psihologii uri, răgat să sam săhuri uite ce da. Mă gândesc, am făcut un hotel, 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 am făcut un ai spus că ce mi-a făcut o emoție, ce mi-a făcut o istorie, ce mi-a făcut o film, ce mi-a făcut o istorie, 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 ce mi-a făcut o cam trăneli rot în perioadă, da, mașină, când ați văzut aterta, ai, atas cam ați știți că ați văzut bine, cam un dinare, răcește, heba uzoacu, dacă arguleps, rom, es monatcemt, es baz, es informația, magaz es rige bine, mi doresc să citesc chiar codam taurebuli de drum de grizel de bahor, pala, itcos pasuchi cât se muli are acesta, ne urat, masala condă băt, asta, me, aterta că văc etet, electronuli baza, monatcemt baza. Magram, aram xalot cartum xare, ze gadat cu tatros copilul cu apxazeptan urtat cu tatan amshola. Electronul bazașii cu coladam, iani vinți cu tatu zogul tari da carbunita. Ola, iz vișe să xebat informația conda. Da, ra informația conda, extrul informația, zogișe să xeb net informația, iu zogișe să xeb xalot cel bă să xel de guardi care tot nuda, marto să xeli an guari, mitoru vixat sism motrobili an bavi, oru aik dai cargaseti adam iani an dai grupa, ragat. Ai smovat esrigete, ai spazada, ai amișem de gdaic, oce mi urtir tu ba abhazeptan, în perioada ai spola garbies, adamieni unde vahsenu, tam dialogul istoriei s-a tus mișnolovani persoane, am avut o desare Californiei, Irvainis Universitetis profesori, ertertip irveli, o tuara supirveli, adamieni vinț ca dați cu itarom, ai scartul abhazuri, urtiertoba rogorgats aeqos dialogis procesi tsaremarta da ai mașin momentsa sašvaleba shokhodrodi abkhazebs es ratkmaunda khteboda abkhazetisa da sakartvelos migma svada svada territoriaze mašin jer kide iqo sašvaleba da khtebodit kholme rusetis territoriaze abkhazetan akhlos sochi da mașin shokhti tken svada she sochitan dakavshire tken miprinavdit da iseni chamodioden ukve agar iqo sašvaleba ese chasulis ჩვენ მიფრინავდით, ხო, ჩვენ მიფრინავდით და ისინი ჩამოდიოდნენ. იმიტომ რომ აქეთ ხარეს ცხინვალიდან ჩვეულებრივად ქართველები, რა ვიცი, მე მგონი 2003 წლამდე და განსხვავებული, ხო. გზავრობდნენ კიდევაც რუსეთში. ცხინვალის გავლით, ანუ მის გავლით მიდიოდნენ რუსეთში, ხო. და მაშინ შევხვდი აფხაზებს და აქ კიდე თავიდან დაიწყო ეს ისტორია ემოციური ჩართულობის, იმიტომ რომ აფხაზებისგან მოვისმინე უამრავი ისტორია ასევე, მათი პირადი გამოცდილება, ტრაგედია, იმიტომ რომ აი თითქოს არ იყო ადამიანი, ვისაც აი ოჯახში ტრაგედია არ და კარგული არ ყოლოდა ადამიანი. Omis ședegat da sa hecrevoli, muklet. Sa povel taui. Esari, da, este davina, e tragedia. Achetat, e kitam harezet, e cudia, e matahertian, e da, orivem harez, orivem sa zogadu, e bas, konda dana gargida, mașina gavicani, da, vahsenos, ce mi partneri, vinci, uairuca, da, garguta, ona se mebze, da, bazebze, omușa obdite, se coasi, da, șagrili, dresari, ombudsmeni, sa halho damceli, e sa arăciul lui Adamian, e marflai. Și ce te viscoșari, mudimot, garelta, uple. Ძალიან წუხვარი, იმიტომ რომ ესე იგი ადამიანი ისე გულწრფელად ჩაერთო ამ საქმეში და ძალიან ცდილობდა ისიც იქით შეაგროვა
მონაცემები, ანუ ერთმანეთს უცვლიდით მონაცემებს, ის მაწუდებდა აფხაზების შესახებ, თუ აქ შემეძლო მე რამე გამეგო, მე პირიქი თუ ერთმანეთს უცვლიდით ამ მონაცემებს და ვცდილობდით ჩვენი ძალებით რაღაცა, ასე ვთქვათ, რიგითი ადამიანების დონეზე რაღაცები გაგვერკვი, არა მარტო რიგითი ადამიანების დონეზე, მიგვემართა გარკვეული ინსტიტუციებისათვის, თუ ამის საშუალება იყო, რომ რაღაც გაგვეგო. Ну, ამ პერიოდში სხვათა შორის რამდენადაც ვიცი, ხელისუფლების დონეზე და ოფიციალურ დონეზეც იგივე პროცესები მიდიოდა, ეს არ იყო გაჩერებული პროცესი და ჩვენი მეძე არ იყო, უბრალოდ ჩვენ გვინდოდა ჩვენი წვლილი შეგვეტანა. Და ამ შეხვედრებზე და აქედან დაიწყო, მე უკვე ბევრ შეხვედრაზე ვიყავი და დღემდე მიდის ეს პროცესი, სადაც მონაწილეობ. Da, mai vaxene de câte ertfel xazgas ma mi-da amazero. Ai si piradi camutstile, bade istorie biratmat can movismine, ratmat canicades. Es camutstile, bade cem tu sigur, nu emoțiuri, o magramis răgat sătrisi, o rîșem de gat supro. Sigrmise bula David ce picri, rat o miuedi tacam de, rat o am de nădămias, rat o acusaseti zime tragiculi camutstile, bade. Și bătul tu ara aguri de bine ai. Tragedia, ეს კონფლიქტი, ან დღეს რა შეიძლება გავაკეთოთ, გარდა იმისა, ვთქვათ, აი მომენტში, როცა მონაცემებს ვაგროვებდით უბრალოდ, როგორ გავაგრძელოთ ცხოვრება და ასე შემდეგ. Იმ პერიოდში სხვათაშორის აი რა კი ეს ემოციურ ტალღაზე ვსაუბრობ, ასევე შევხვდი, ქალების შეხვედრა იყო შენახსენე, რომ ქალები მონაწილეობდნენ დიალოგში და ეს იყო ორივე მხრიდან, ქართული და აფხაზური მხრიდან ეს იყო ქალების შეხვედრა და აფხაზეთიდან ყველა ქალი ვინც შეხვედრაში მონაწილეობდა, მას დაკარგული ყავდა შვილი, დაკარგული ან დაღუპული. Და ამ ქალების, ანუ ჩვენი მხრიდან ასეთები ნაკლებად იყვნენ, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ორივე მხარეს თავისი დანაკარგი ჰქონდა მძიმე და მე უყურებდი ამ ქალებს, მაინც დისტანცირებული ადამიანი, რომელსაც ეს ასეთი დანაკარგი და გამოცდილება არ მქონდა, როგორ მართლა ღირსეულად, გმირულად ურთიერთობდნენ და როგორ ფიქრობდნენ იმაზე, რა შეიძლება ახლა გაკეთდეს ამ სიტუაციაში და რა უნდა გაკეთდეს. აი ამის შემდეგ დაიწყო უფრო ეს რაციონალური მიდგომა, ჩემიც და იმ ჯგუფის წევრებიც, ვინც ამ დიალოგის პროცესში მონაწილეობდა, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა შემადგენლობით, მაგრამ რაღაც ძირითადი მუდმივი, ასე ვთქვათ, შემადგენლობა მაინც არის ამ საერთო პროცესში, მისთანაც თანამშრომლობთ და აი უკვე თქვი ეს უფრო რაციონალურ კითხვები დავსვით და ამ კითხვებზე პასუხი გვინდოდა და ჩვენ გარკვეულ ნაბიჯ-ნაბიჯ გარკვეულ ვისახავდით რაღაც გეგმას და ვცდილობდით რაღაც კითხვებზე გაგვეცა პასუხი და გვეფიქრა იმაზე, რა შეიძლება მოგვარდეს და როგორ უნდა მოგვარდეს. Ну, ეხლა მთელი ისტორიას რო გამოყვეთეს ხანგრძლივი საუბარია, მაგრამ მე მაქვს კიდე კითხვები, ამიტომ ამიტომ აქ გავჩერდები. Და შემდეგ ზუსტად მაგ კითხვებზე პასუხის გაცემასაც შევეცდებით რაღაც ნაწილობრივ მაინც. Da, ai zustat kitwa, Max, ai iko, da, am intalbat tot mos da, ti-a nebida, ai da, sa-ți risi perioada și guzili ascult, mobiliot, este mokale kitwa, Max, da, pasuhi, tu ai ni murat, reflexii, ședegi, ai dialogi, tu ai sahsent, meci, patoni, Iulian, izgam, konda, gagebulis, hot și ori, da, to, usufașul izganat, rogori, o ceasul, da, arat, fragmentii ხსენებდა სხვათა შორის ეგ უდაუთაში ყოფილა ჩასული, მე მგონი 20-დან იყო შეხვედრა, რაღაცა ეს ტიპი, ანუ ბევრი სხვადასხვა ადამიანი, რაღაცა კონტაქტები იყო, ისე არ იყო, რომ თქვა ერთ დღეს კიტოვანი ადგა და შევიდა, ხო, რაღაც პროცესები იყო და აი ეს მინდოდა მეკითხა, რომ რა რატო სად და ვინ დააკლო საუბარი და თქვათ ქართველები საუბრობთ ხოლმე, არ ვიტყვი რომ არა სათანადოდ და ყველაფერს ერთი კიტოვანს აუკიდებთ ხოლმე ყველაფერს, არ ვიცი აი რამდენად სწორი არის მისი ეს თქვათ მას თავის ცოდვები თქვათ ყოფნის, მაგრამ მარტო კიტოვანი იყო ერთის ხრივ, ანუ ეს პრობლემა იყო თქვათ ქართველების დანაშაული ამ შემთხვევაში დაკლების სათხედავ და იქეთ ამ ხრიდან რა იყო შეცდომები, აი თქვათ იგი აფხაზების ხო არ შეიძლებოდა მათ რო ცოტა სხვა პოზიცია დაეკავებინა ამ ყველაფრის აცილება. აი ხლა აი ამ 30 წლის გადასახედიდან რო უყურებთ, როგორ ხედავთ ამ ამბავს, ეგ გეც მაინტერესებს და მე გადავიდით ისევ დიალოგის კონტექსტზე და იგივე შლაინინგზე და სხვა ამბებზე, რომლებიც ამნიშნავენ პროცესები იყო თქვენი მონაწილეობა. Ხო, მართლა, ანუ დიალოგი მიდოდა ომამდე, ომის დროს, და ომის შემდეგ გრძელდება დღემდე. Თუმცა ომის შემდეგ თავის ეტაპები გააჩნია. Ომამდე იყო, როცა უკვე
nu, situația ireva, practiculat, da, situația იცვლება არსებითად 9 აპრილი არის საერთოდ საქართველოს ისტორიის ფუნდამენტი თარმედოსა საქართველოს 9 აპრილი და მოდის ყველაფერი უკვე მზიდან მოდის ხივები იწყება ბევრი რამე მათ შორის ის რომ 9 აპრილს საერთოდ აფხაზეთთან გამოიწვია აფხაზეთში მიდიოდნენ პროცესები ხო ბევრმა არც ეს ხო რომ როცა მიდიოდა მარტის ბოლოს უნდა ყოფილიყო არჩევნები პირველ და ერთადერთი რომ ჩატარდა საქართველოსში parlamentul cu zonele săptămâna pe care au fost mediul de tine s-a făcut o campanie da mașin am perestroi că garda când tot zâmbe tău sub plebe o martla săptămâna care au fost cam au gnebeli tău sub plebe o dreșat cum da cei natajemi tău sub plebe o cum a mașină să am avut gnebeli tău sub plebe o mașin o smulă de frate mi se tuis da apăzăm mașin lichenși dat eris didi cerili ro martarul dudat საქართველოს აყოფნა მიდიოდა რეორგანიზაცია საბჭოთა კავშირის ცვლილებები დეცენტრალიზაცია საუბარი იყო მოსკოვს უნდა გადაეცა მეტი უფლებები რესპუბლიკელები რესპუბლიკისთვის და რესპუბლიკებისთვის და რესპუბლიკებს კიდე ავტონომიური რესპუბლიკებისთვის ასეთი იერარქია ცვლილდა ნუ გორბაჩოვი ცვლილდა ამას არფერ არ გამოვიდა ჩვენ არც არ გამოვიდოდა იმიტომ რომ არ შესრულებულა ყველაფერი ესა მაგრამ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი იყო არჩევნები დარჩენების დროს აფხაზებმა ლიხნის წერილით კაფიოთქეს, რომ ჩვენ არ გვინდა საქართველოსთან ცხოვრება, ჩვენ ოდესღაც გვქონდა რაღაცა საბჭოთა რესპუბლიკა და გვინდა ის დავიბრუნოთ. ამან გამოიწვია დაძაბულობა სოხუმის უნივერსიტეტში განსაკუთრებით, ქართველ სტუდენტებში დაიწყო გაფიცვები გადმოვიდა თბილისში, ამასობაში ჩატარდა არჩევნები, მაგრამ ეს სიტუაცია არ დამცხრალა და 9 აპრილს მოხდა ისაც მოხდა საშინელი ცხოვრებშეწირვა და საშინელი ესეთი ტრაგიკული მოვლენა, რამაც შეცვალა არსებითი საქართველოს მდგომარეობა. აქედან მოყოლებული იწყება დაძაბულობა, იმიტომ რომ ამ 9 აპრილმა ამ თქვია აპრილმერე მოიტანა უნივერსიტეტის გაყოფა და გაყოფილი უნივერსიტეტის ნებად ეხ მართლა დროა და სისხლი ქართველებსა და აფხაზებს შორის დაიღვარა სწორედ აი გაყოფილი უნივერსიტეტის არჩევნებში ქვია მისაღები გამოცდის დროს და მაშინ ბობა ვეკუა იყუპება და დაძაბულობა გალის რაიონში და უკვე მართლა და ხდება გაუცხოება ქართველებსა და აფხაზებს შორის პირველი მანამდე ლაპარაკებია რაღაც მაგრამ აი ესეთ სისხლი საბჭოთა ჯარები შედის ხო იგან იდგნენ იქად და იქ გამოიშველებდნენ და რაღაცებს ისე საბჭოთა ჯარება მოხდა და აქედან იწყება იზრდება უკვე ეროვნული მოძრაობის გმირები მოდიან კოსტავა გამოჩნდება როგორც ხისულ ადამიანი რომელიც ცდილობს დააბალანსოს სიტუაცია პოულობს საერთო ენას აფხაზებთან და ეს მომენტები არის და ჩანს კომუნისტების სისუსტე და ეროვნული მოძრაობის რაღაცა მეტი სითამამე და გაგაც უკაცრავად ყარაბაღში ამ დროს ასევე დაწყებული არის პროცესი უკვეობს ის 98-ში ხო 98-ში ის იცი საბჭოში ირღვევა რა და ცოტა მოგვიანებით იქ ინგუშებსა და კი ბატონო ოსებ შორისაც პროცესი კიდე ცოტა ჯერ ცხინვალში წება დაძაბულობა მე რეგამოდის საბჭოში ხო და ანუ საბჭოში პერიოდში წება ორი ომი სერიოზული სისხლის გურიანი ეს არის ყარაბაღში და საქართველოს ეს ტერიტორიაზე და აფხაზეთში წუწება ომი უკვე საქართველოს დაშლის შემდეგ. ამიტომ უცნაური იყო თავისთავად ეს. მოკლედ ნებისმიერ შემთხვევაში აი დაძაბულობა რო შეიქმნა ის სისხლის გულ შემდეგ, ბობა ვეკუას 16 კაცამდე იღუპება მინდროს სოხუმში და მე რა ქვია ამ გალის მართულებით. და ქართველი და აფხაზი პოლიტიკოსები იწყებენ ერთმანეთთან კონტაქტის ძებნას. ამ დროს იწყება სწორედ ჩასვლები და ასე შემდეგ. ამიტომ ესა ომის მაგრამ რამ შეუშალა ხელი? შეუშალა ხელი შიდა ქართულ პოლიტიკა მე ესე მგონია. ამ დროს ხდება რა საბჭოში ნიშნება რა მასთან ერთად მიდის ზუიად გასახუდიას ხელისუფლება სახელმწიფო გადატრიალებით, სამხედრო გადატრიალებით ორი აზრი არ არსებობს სხვა ვარიანტი ვერ დავარქვევთ მას და ანუ ერთადერთი პირველი ფიგურა საქართველოში რომელიც მიდის არ არჩევნებით. ყველა დანარჩენები მიდიან არჩევნებიდან გამომდინარე გაყალბებით რაღაცებით, მაგრამ არჩევნების კონტექსტია. როგორც შევარდაძის შემთხვევაში, ისე საკაშმის შემთხვევაში, მაგრამ გასახუდია, ამიტომ მას მან ვერა მოწურა თავის რესურსები და შესაბამისად სხვა რიგში დგას თუ შეიძლება. თან საბჭოთა კავშირის პერიოდია და მას სხვა გამოწვევებია, გარდა შედა პოლიტიკური გამოწვევებისა, საბჭოთა კავშირის გამოწვევები აქვს. როგორც ინგრება საბჭოთა კავშირი 91 წლის დეკემბერში 7 იანვარს, ანუ მიდის გასახურდიას და ამიტომ ეს უბრალოდ საბჭოთა
საბჭოთა ისტორიის ნაწილია, ვიდრე დამოუკიდებელი საქართველოს ნაწილი. Და ამ დროს უნიჭება დაძაბულობა შეიძლება საქართველოსში, გასახვიდეს მოხრებსა და ჩამოუყალიბებელი ჯეკედი არალეგიტიმური ძალებისა სახელმწიფო სამხედრო საბჭო, მერე სახელმწიფო საბჭო და აი ამ ეს სამოქალაქო დაძაბულობა, რომელიც ჩვენ დღეს არ გვიყვარს ამას ლაპარაკი, გადადის აფხაზეთის ტერიტორიაზე. Da, სამეგრელოში და აფხაზეთში დაძაბულობა, ტერაქტები, აფეთქებები, ხიდები, უამრავ რაღაცები ხდება. Da, ჩემი აზრით აფხაზეთის ტერიტორიაზე შესვლა იყო განპირობებული არა მარტო აფხაზეთში შესვლისათვის. Პირველი რიგში ეს იყო აი ამ სამოქალაქო დაპირისპირებით გასაწოვა. 14 აგვისტოს შევიდნენ ჯარები, ხო და კიტოვანი ახსენდა 15 აგვისტოს რა იყო გაზეთები, მაშინ კომუნისტი და ასე გაზეთებია, თქვენ ვერც ეს სიტყვას ვნახავთ აფხაზეთს. Холод არის, აი გამსახურდიას მოხრეები, ასე საშნად იქცევიან და ჯარები შედის, რათა წესრიგი დამყარდეს კინიგზაზე. Და აქ იწყება და აი ამ დროს გახლეჩილია ქართულ საზოგადოება აფხაზეთშიც. Და ხდება დაპირისპირება, შიდა დაპირისპირებები. Აი ამას კარგად იყენებენ აფხაზები. აი უკვე ჩვენ შეესაბამება არის ის, რომ ჩვენ შეარი ყერთობა და ერთმანეთს აკიდებით შევედი ტერიტორიაზე და აფხაზების მომენტი იყო მათ ხელის მოთმო მოინდომეს აი ამ შიდა ქართულ დაპირისპირებაში. Იმის ნაცვლად რომ რაღაც ნეიტრალურები ყოფილიყვნენ და გადაერჩნენ, ვერ განსაზღვრეს რომ შეიძლება ყოფილიყო სერიოზული ფართომასშტაბიანი ომი, ჩემი აზრით. Და ამიტომ დაიწყეს გაკუწილად ხელი შეწყობა ან და არჩეული, ანუ არ გამოჩნდნენ როგორც მხარე და მაგალითად როგორც მესამე მხარე, როგორც მომრიგებლური მხარე. აი მინდოდა მეკითხა სხვათა შორის, ამ შიდა ქართული ასე ვთქვათ ეთნიკურად ქართული ეს რაღაც გარჩევების დროს ან აფხაზები ან ოსები ან ვინმე სხვა ჩანს თუ საერთოდ არც არავინ არ მონაწილეობს არ საერთოდ მოწყვეტილები არიან ამ პროცესს და არანაირი და მოგაკუწდათ მე ვიტყოდი უხარიათ კიდევაც უხარიათ კიდევაც რომ ეს ქართველები რაღაცას ირევიან და ანუ მეტად დააზიანებენ ქართველები ერთმანეთს მის უფრო ხდება მათი შანსი მე მგონი ამის იმედი ქონდა და ამიტომ საბოლოო ჯამში შეიძლება ეს იყოს ერთი გაუცხოებაც ქართველების მხრიდან რომ მათ მიმართ კიდე მეტად გამძაფრდა ეს უფსკული. ქართულს და ქართულს შორის იყო უფსკული და ასევე უფსკული იყო ქართულ და ამ ქართველებსა და აფხაზებს შორის ეს მომენტი იყო. კარგით, მადლობა. ქალბატონო, თქვენ როგორ ხედავთ ამ ამბავს ის? ხო, მეც მინდოდა. ხო, და მე მატებინა ეს რაზეც პატასაუბრობდა. არა მხოლოდ ისტორიულ კონტექსში უყურებთ ისე როგორც ვთქვათ მე ან რაღაც ძირითად ჩემი თაობის ხალხს, რომელიც არ ახსოვს, მაგრამ აი რაღაც ამ ბუნდოვნად არამედ დამსწრე იყავით ამ ისტორიული პროცესის და თქვენთვის რომ მაშინ უფრო რთული იყო ამის შეფასება იქ რო ხარ ბოლომდე ვერ ხედავ ყველაფერს და მაგრამ მეც მე რეტროსპექტულად გადავხედე და ბევრი რაღაცები მე გადაალაგდა მაგრამ რა თქმა უნდა მაშინაც უყურებდი და უბრალოდ მინდა დავალმატო თუ დავაზუსტო რაზეც შესაუბრობდი პატა რა თქმა უნდა ეს შიდა დაძაბულობა არსებითი და გადამწყვეტი იყო ამ ქართულ-აფხაზური ურთიერთობების გართულების და კონფლიქტამდე მიყვანის თვალსაზრისით მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ აი ეს კითხვა რო ასე დავსვათ კი მაგრამ მაინც რატომ უხაროდათ რომ გავყვეთ შენ მსჯელობას აფხაზებს ის რომ ქართველები აი ეს დაეტაკნენ ერთმანეთს და ამით რაღაცას იხეირებდნენ ესე იგი მანამდე ხდებოდა რაღაც ისეთი ხო არა ამიტომ უმატებ მეთქია არაფერს საწინააღმდეგოს არ ვამბობთ ახლები ამ მსჯელობას და სწორედ ის მინდა ვთქვა რომ აი რაღაცა ეს პროცესები მიდიოდა რაც პრინციპში შენ ახსენე კიდეც რაც აფხაზებს ის თუ ასეთი პოზიცია ქონდათ აქეთკენ უბიძგათ ხო და მე ვფიქრობ რომ ეს ის იყო რომ ამ ვიდრე კონფლიქტამდე მივიდოდით ვიდრე 9 აპრილი იქნებოდა ვიდრე ლეხნის წერილი დაიბადებოდა და მოსკოვში წავიდოდა ასე ვთქვა და ამას ხო ყველაფერს მაინც თავის რაღაც წინაპირობა აქვს ხო უცებს აიდანღაც არ ჩდება უბრალოდ ეს წინაპირობა ბევრ სხვადასხვა ფაქტორებთან ერთად არის ის რომ არ იყო აი ეს დიალოგი რასაც მართლა დიალოგი ქვია თუ გაჩნდა პრობლემა ამ ცენტრსა და რეგიონ შორის ესე ამ ასე რომ თუ ამ კონტექსტით ვისაუბრებთ რა არის ეს პრობლემა და რატო არ შეეძრო თქვა ცენტრი სამ შემთხვევაში თბილისსა და სოხუმს ერთმანეთს დალაპარაკებოდნენ და გაერკვიათ ის გაუგებრობები ერთ შეთანხმებული იყვნენ გარკვეულ საკითხებზე მესმის რომ ეს ისეთი პერიოდი იყო რაღაც დაიშალა ახალი ცხოვრების წესია პოლიტიკური მთელი ეს ლანდშაფტი შეიცვალა და ნუ ისეთი შეჯანჯღარდა მთელი საბჭოთა კავშირი და დაძაბულობა ამ ორ საზოგადოებას შორის ხო იქ რაღაც გაზეთებში იწერებოდა სტატიები იყო უგლებ იმის თქვა მინდა რომ განწყობები ამ საზოგადოებაში ნუ ქართულ საზოგადოებაშიც და აფხაზურშიც
გარკვეული ტიპის განწყობები იყო და ხმა და შინაარსები დავაზუსტო, ხო? ქართული მხრიდან მაინც რაღაც ნაწილი აი როგორ თქვა, აი ინფორმაციის რაც მიდიოდა აფხაზეთის ნუ ჩვენ ქართულ საზოგადოებაში და აფხაზეთში ეს პრინციპში იქ ერთგვარად ჩანდა უპირატესობის განცდა, არ იყო პარიტეტული ურთიერთობები, ხო? ერთგვარად ზემოდან უყურებდნენ ნუ აფხაზურ ქართველები არ იყო გათვალისწინებული თქვა აფხაზების ინტერესები, ხო? რაზეც დღეს საუბრობთ ხოლმე ხა, როცა შენც ხარ ამ დიალოგის მონაწილე და ვამბობ, მოდი გავარკვიოთ რა ინტერესები აქვს ერთ მხარეს, მეორე მხარეს და შეგვიძლია თუ არა ამ ინტერესებს როგორღაც უპასუხოთ, ხო? ის შიშები რაც მათ ქონდათ, ჩვენ ხო ამაზე არ გვიფიქრია, ნუ თითქოს ერთგვარად გარანტია აბა რა თუ საქართველო იქნება დამოუკიდებელი და მთლიანი, რა თქმა უნდა, ყველა ბედნიერი იქნება, მაგრამ ის ყველა ის ნაწილი რაღაც საზოგადოების აფხაზები იყვნენ, ოსები იყვნენ თუ სხვა ეთნიკური ჯგუფები, მაინც და მაინც უსაფრთხოდ არ გრძნობდნენ თავს და ეს იგრძნობოდა, ეს ღიად იყო გამოხატული და ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო იმ ყველაფერთან ერთად, რაც შენ აღნიშნება და რომ აფხაზები მომრიგებლის როლში ვერც გამოვიდოდნენ და ქართველებიც კი არ დაუშვებდნენ ამას, ასე მგონია მაშინ. არ ვიცი, ახლა ვეღარ გადავამოწყებთ ამას, მაგრამ ამის ნიშანია ის, რომ დაიწყო კანონთა ომი, იმის ნაცვლად რომ გაჩერებული იყვნენ. აი მოი დაიჭირეს მომენტი, რომ ქართველებს შორის და დაიწყეს ეთიმურები მიღება კანონებისა, რომელიც უნდა დაერღვია საქართველოს სამართლებრივი სივრცე. ჩემი აზრით იყო აბსოლუტურად უსურვი მცდელობა და ჩვენგან არ ვეყოფილიყო ასეთი აგრესიული დამოკიდებულება. მაგრამ ფაქტია, რომ ისინი იმის ნაცვლად, რომ რაღაცნაირად თუ გინდათ მარტო გაჩერებულები იყვნენ და დავლდებოდნენ თუ გინდ ქართველების დაალაგებენ, ისინი ამდროს გაჩერებული არიყვნენ, ისინი ყოველ დღე მუშაობდნენ და აცხობდნენ კანონს კანონზე. ყველა იყო ურთიერთ გამომრიცხავი და უკანონო იყო. სულ არ იყო საჭირო ამისათვის შეერეღებულ ძალების შეყვანა აფხაზეთის ტერიტორიაზე. ჩვენ შეცდომა იყოს, რომ ჩვენ ამას ძალიან სერიოზულად აღვიქვამდით. მათ მიერ აი ამ შეხედელობას კანონების ხრიდან დამნულს, იმიტომ რომ არაფერი საფუძველი არ ქონდა სერიოზული ამას, იმიტომ ეს დაიწყო საბჭოთა კავშირის დროს და ზემოდა საბჭოთა კავშირი დახკურებს და ყველებს აუქმებს. ეს მომენტი არის და ანუ აუთავებს ყველაფერს, აბრუნებს ყველაფერს საბჭოთა კანონმდებლობაში. ვიდრე საბჭოთა კავშირი დაიშლებოდა, მანამდე ჩვენს პოლიტიკოსებს ჩქონდა ქონოდათ, რომ საბჭოთა კავშირის რესურსები გამოეყენებინათ და მოფლარიყო უფრო მეტი დაალაგებული უთათობები. ანუ მე მთქვამდე, რომ ისინი ამას იყენებდნენ თავის სასარგებლოდ, მაგრამ არ დაგვამიწყდეთ ახსენე საბჭოთა კავშირი. ანუ ჯერ საბჭოთა რუსეთი არ არსებობს როგორც ესეთი ფენომენი, მაგრამ არსებობს საბჭოთა კავშირი და ისიც გაყოფილია. გულახდათ თქვათ, კონფლიქტი არის ხუთნაწილიანი. ქართლ-აფხაზური, ორი რუსეთია, გკჩპ-ს მიერ დაადასტურეს ორი რუსეთი, კომუნისტებს არ უნდა რეფორმები და რეფორმატორები, სადაც იყო გორბაჩოვი და შევარდნაძე, ან მანგაჩოვის დაძაბულობა და საბოლოო სკდება და გკჩპ-ი ანგრევს შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირს, ანუ ეს ორი რუსეთი მუშაობს ყველგან, ჩვენთანაც მუშაობს და მუშაობს აფხაზეთში და რაღაც ძალები დაძლიერებენ ამას, ხო, თქვია, ორი საქართველო, ორი ქართული მხარეა, გამსახურდეს მოხრები და შემოდეს მოხრები და აფხაზები არიან ერთი მონოლითური, კაფიოდ გამოკეთული ხედვა აქვს, რომ უნდა გამოიყენონ. კი არა, გადარჩნენ მათი გადმასახედიდან. იპოვორ ვინმეს და საეთონა გამოიყენონ რუსეთში და საქართველოში არსებული დაპირისპირებები თავის სასარგებლოდ, ყველა ფიქრობდა თავის თავზე. ტრაგედიაა, ხუთი ნაწილია და ხუთივე ფიქრობს არა საერთოდით საქმეზე, არამედ როგორ მოიგოს. რუსეთში ხდება, რა ქვია, საბჭოთა კავშირში ხდება გკჩპ და ინგრევა საბჭოთა კავშირი, საქართველოში მუდმივად ხდება დაძაბულობა, ისე და ომთავდება აფხაზეთში. ჩვენ გამოვდივართ და კიდე გრძელდება დაპირისპირება ზვიად გამსახურდიასა და შევნაც ვიდრე რუსეთი არ შეერევა უკვე რუსეთი და ჯარები არ შემოდის და მართლა ძალიან ძნელია ყველაფერს ლაპარაკოს, რომ თემა არ არის ისტორია. და დიალოგი ამბობს არ არის, ანუ დიალოგი არის ძალიან ფრაგმენტული და არ დიალოგი არ არის თავარი წამყვანი ძალა უთეთობებისა. შევნაძე არც ერთხელ არ შეხვედრია, არც ომამდე და არც ომის დროს, მასა ქვია, არზიბას გარდა 3 სექტემბრის შეხვედრისა, როცა ეს არ იყო შევნაძე არზიბას შეხვედრა. ეს იყო შევნაძე ელცინის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, სადაც არზიბა მოწვეული იყო როგორც კავკასიის, თუ კავკასიის სხვა ლიდერები. ეს არ იყო შევნაძისა და არზიბას შეხვედრა. ანუ პირდაპირ დიალოგი არ ყოფილა, ვიდრე მე არ დასულდა. შემდეგ უკვე პრიმაკოვს მე მგონია 18-ში ჩამოდის. ხო, ეს უკვე არის უკვე ომის შემდგომი პერიოდი, ანუ მე გვიგო ომამდე და ომის შემდეგ, ომამდე ხო შემოძ იყო ომის შემოძ დროს და იწება ყველაფერი, ხო? მთელი მარტიდან აგვისტომდე მთელი დრო აქ. ასე ხარგა მოხალხე საინტერესოა, რომ მან ასე ვთქვათ, მაინც მოახერხა ერთი მხარის ჩაქრობა, ასე ვთქვათ, ზუსტად პრობლემების ასე ვთქვათ დაალაგება შედარებით და სამაგიეროდ აფხაზეთის მიმართულებით
pirici tuiton xteba garpa uzilat tana autori mod taset cu tana pola pris. Magram memi de aici gada uitet tu nebas nartaut. Ceto sva dialogis radgan trebuie sa pro dialogze sa obrat. Ai semtgom periode. Rachteba semtek anu conflictis semtgom upro samokalako dialogis. Da tundat politicur dialogis contexti. Imitor tu cand orive iqavit ai sataveptan am procese bista tu sheidzeva ro amats moqot imitor berma khalkma namdulat arts sa vitsi maxsendeba shliningis procesi manamde kide aga sva procesebi iqo romlebze sheidzeva arts meviqo tsvat sakmash chakheduli da romeli daiqet rakhteba kartula khodi men shliningis mishnovani procese patan daiqos da irvainidan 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 kho imitor shemobianebi kho amas qolaperi mai chemi azri chemi azri stabiluri, mudmivi, gradi, dialogi, sporuri, da, e California Universitatea. Tu ce am de aici, pragmatuli, ce-i de șehodrebi, Moscova, ce-i de mimigam, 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 ce-i Da, e când nu culebden, am tot Moscovșia, nu se tarde bude pirul șehodrebi. Magad nu, este RTT, este International Alert, RTT, șehodreb, pirul lui Icos, orid Moscovșii, chatarda. Este pirul lui, pirul lui, șlaini, ce n-a sahșit copii, șehodreb, chatarda, șlaini, și-l trapel se arată acum de protestar. Este Vergera Dico, arasam tolul lui șehodreb, da, e ca chatara, Cairon, Cairos, Macuia, este structura chatara, arapel se arată acum de merim, organizația, este vinț merit, da, e cu șlaini, este proces. Anu, Ergera de șehodrebi, cum am mergerat ma șehudreba, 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 Nu am găsit sahebi vinarian, este vinarian. Iure Harashvili, este tipul lui Romul, este pe chartul lui, Gia Nodia, Tavidan, pe chartul lui, Mișa Mirziașvili, chartul lui, am procese și... Mogui ne bi politico se bi cirev. Hom una cilova sa. Istoria risi som. Che istoria pola garbma, Kalifor kola pola garbtu de tavis istoria konda, ro is iqo mushaoda Abkhazetis etnografiaze. Rogos studenti, amerikeli studenti, Moskovshi stavlobda da takvia etnografii zainteresda da Moskovidan gaagzavles Abkhazetshi etnografii shesasavla da gaets ro kargat Abkhazebs da. Rotsa obi dasulda uko uko chamoqalvel profesori am asobași, am avut un pic de etnografie, am avut un pic de etnografie, am avut un pic de etnografie, am avut un pic de reputație, am avut un pic de dialog, centralul este etat de sitwa. Dar ce leba tu, dau eu cu ala pres, cu ala pres, dacă se sitwa, se șoze de bani, se sitwa, am avut doba. Tu dobara are arapeliara. Da, am calbatos conda doba. Apazurim hridan, da, dai, ce am uitat, pilești, dai, ce o nere halhi și ekreba, vin sa ca sebsa se... Da, ce heba mai scone am temo. Ho, o da, după vase, ai tu și leba se etcoas, cușa și roa muorce, vreaga titorul, ai mada, titorul orul la Damiani, da, și dai, ce te-aș hodre, bine, omit, gadei, zidam, grad, zankuia, mhar, Şehul măsă cu California Universitatea Şehul drebi pola garbis procesul de zahitamas. Dar ramodin metzeli Şehul drebi. Ce la paracom tis cu ea la paracom din ecologie de David scot hotașul. Să nu maximul arab politicul teme bine. Da ecologia să facem bine. Bol este momentul în care ucept cu a cuit bolul de bolul. Ramde ca să dau la paracom. Te mazi răcșoan răcșarani tavari. Tavari are să cuit conflicte. Da, uite, când mă scuz, conobe, uite, eu sunt patra sopeliaris, moscov, ta nahlo, ci cu tare, ta da, eu sunt zapeli game, tai vila parake, tai, ti scuz, sesie da solda, rasa, zhasa, da, am și da, e to, dilante, e to, sa, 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 e to, Magă tu ce gulaște ne bivă, te-ai manetă, te-ai vechi, nu ce gulaște să-mi bați. Ce vedeți, omie, gamut să mănânci, ne bisa, romule bis, zut, aramatul, gamut cu ne buli, angariș, ce aramat, mohsene bebi, ce ne, aramat, mohsene bebi, scamsa cu ea, camati.
Da, ciudă discuție, ciudă tot omia gamosul, da, interesul de meșul, da, hol, interneci aris. Da, act cu vitrom, tu ce mește gulie, sađa od hiet, vila paroco, da, cu tkiva, catorem zaphazem, la toși, da, politicul se beceau, tocmai politicul se beceau, tocmai politicul se beceau, tocmai politicul se beceau, tocmai sađa od laparake, da, uhuot ma ce hodra. Da, am avut și la negis procese. Sada sami monacile iho, ca politicul se beceau, opriu, nauci, da, trebuie să plebi, da, opoziția s-a umat gelebi, auci lebi, da, chiar sam tobe organizația s-a umat gelebi. Da, am, aman mocța, ozde, oci, oreta cel să trebuie să este proiecte, șuțlamde, tipul zvațlamde, anu pacti urat, omamde, procesic zile. Oreta zvațlamde, zivuli și danici nu lico șehodra. Da, ca tu care mu vorbesc cu Iisus cu istoria, dați ele lima camaze, da, anu, încă paralel cu video, da, California Universitate șehodrebi, da, da, și danic șehodrebi. Romanța mai zonă, da. Iți te et, chitom, da, ori US, chitotim, te rog, ce mi-e tot în smog scol, mi-e chitot, da, uprosu aveni, care Adam i-a nebir, am lovit, scot. Să scepticura tu cure mehol, mi-am pola. Fers ai mea galtat, este chitoară, nu ai hote bitert, mai ai ținut cartele bide, abhaze bine, cartele bine, nu se. Tunța, igiue chitoare, scoa conflicte bis context. Și tru, ai hote bide, ai ra. Ai ra ședeghi, ra ședeghze, mihoi, ai aperi alțule, vă ristuis, hote bit, puli, harceba, resuse, bi, harceba, hote bit, ar aperi argamodis, da. Echa, mai interesant, tu ai ni, asta tot pasuhi am, sceptic o să vis mimart, ha? Antcoin și dagehmarat este codna, tu ai trăit să-mi șehoi drepzi, ara gamosul la cheda. An, igiuet cu eba, tu ai tunat, igiuet ministrul vizdros tu dagehmarat, rameși, e sambaui. Este chitoane, că ne văd cu intat, tu ai Leauznicuri. Are să te chitho criticul, magram sruled legitimul. Legitimul. Rohtoebit, rasa ketept, am denițel iohtoebit, da, și de girari, da, mi-ați mai chitho bine, homer și la ce mi-e gubre, bine, ați nove vi colegi, vin sama și armonați leops. Ide, ce ursit cu asta am atât, sub cadam, pentru că rasi s-au bra. Istoriul meu, hola, s-au întors în serul meu și arț, au brot mi-a dat nici noro. Scoate scoa organizație biuță, iar ne-am hrăștăm, hola, raza ce ușoală ce nu ar chartuli, mi-s gardat, ide scoa procese, vizi, o are arti și acodra, ima tru arda u cargotes, da, ima imata cehebat, merera, veori roigo. Da, mere mi-a dat nici noro, ce ni partneri romelți cu bravalițele, ce ni partneri am cartul la pazur dialog și im dialog și romelți, ce am unat. Celebrată Georgi Șențha Chartuli, este are șerige bis resurse bi britanului organizația. Da, mes procesezi cargahani grțeldeba da es kitkho amasats ekheba mere ra ro amden tseli mushaobt es ari rogorc pata magneshna es stabiluri da gangrzobadi da aseti kontaktebi gvaqs. Este ce se martivi kitkho arari da pasuxits es ert mishnolovani tsxadi arari im gachnia ras gulisxo shedekshi rots am kitkho sxvalko kitkhos damsveli ras gulisxo dasatsqes shvendo tkva rom kitkhos damsveli no es kitkho tu imas ekheba aba davibrundeb tu ara abkhazur teritorias da aba mogvardeba tu ara konflikti pasuxi ari mokli ara es shedegi ar ikneba am shedegze ver gaitvli ase martivi ro iqos akamde mogvardeboda tsxadia. Da, nu, chitkhos damsvelobsats tsxadia khshirat amas ar gulisxmoben, magram amasats gulisxmobe khol, ase ro chven ara gvaqs imis iluzia, vinc am protsesshi monatsileobt, ro chven is khalkhi vart, an es is sakitkhia, romelts ase saubrit gadaqtqdeba da ase movagverebt. Ai patam uke akhnishno da mismida akhnishno, ai vakhsani sherigebis resursebi polagarbis shekhvedrebi, kho qelas shekhvedras khonda kholme tavisi tema, sakitkhi raze saubrobt. Da, roata am sakit concretul sakit trebuie să obrobde, chiar vii, am, nu, zăte zogade structură, schema, structură, și a xodri să arise aseti. Cu acest tema, ce în gând mi-ai luat am tema, și eli băculeva văt că ce aguit arebi, ar tu gândi rogavi cu să zogadoi brivi az azrian problemi să arse. Da, și am de gămav trăgat să nabije. Ce în resurse bici rogurți ar să mă calacu să zogadoi bici aromat gelle bici, ar să am tauro bă organizație bici aromat gelle bici, fars cu cei să erte șori să organizație bici, și voi zilea tu ara este tu is concretul să aștepti că dau cu tot. Este tu, nu, trăgat să te valsă zrisit. An dau tot culeu și de gida ce ni xedve bishev tavazot, imitor ro, asa vtkvat, chven khelshi ar ari vtkvat ragatsa kitkhebis mogvareba, kho, amas sakhmtsipo institutebis jirdeba.
An ჩვენი ძალებით მოვძებნოთ ის სტრუქტურები ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, ვინც გადაწყვეტს ამათოიმ საკითხზე. Და ახლა დავაზუსტებ ასეთი საკითხები რა ყოფილა მაგალითისათვის. Ეს არის ეკოლოგიური საკითხები და გარემოს დაცვითი საკითხები და ჩვენი სწორედ ცდელობებით უკვე რეალური პროექტები ამუშავდა, რომელსაც სპეციალისტები უკვე უჩვენოთ ქართული და აფხაზური მხრიდან ამ საკითხებზე მუშაობენ. Სახელმწიფოც მუშაობს ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენი და ასე ვთქვათ, მხარდაჭერით და ჩვენი ცდელობით, ხო, და ფინანსებით ჩვენ მოვიძიეთ გარკვეულ წილად, ასე რომ ვთქვათ. Ეს ეხება განათლებას. Ნუ განათლება ამ შემთხვევაში უფრო აფხაზების აფხაზებს ეხებათ, ახალგაზრდა აფხაზები, რომელთაც ნუ პოლიტიკური საკითხების გამო შეზღუდული აქვთ განათლების მიღების შესაძლებლობა უცხოეთში ჩვენი ახალგაზრდებისგან განსხვავებით. Ჩვენ ეს საკითხი შევისწავლეთ, როგორ შეიძლება ეს საკითხები მოგვარდეს, გადაწყდეს, შესამავის პარტნიორებს ვესაუბრეთ და არის სპეციალური პროგრამები უცხოეთში, ბრიტანეთში, გერმანელებს აი დაადის პროგრამის ფარგლებში, აი ჩიმნინგის პროგრამა რაც არის. ჩვენი დახმარებით აფხაზი ახალგაზრდები, ნუ დახმარებით როგორ ჩვენ არ ვაგზავნით ცხადია, მაგრამ და სისტემა ამ დიალოგების შედეგი იყო. დიალოგების შედეგია და მოვძებნეთ ის შესაბამისი სუბიექტები, ვინც ამ საკითხს მოაგვარებდა და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლების ნებართვით და მხარდაჭერით ეს ახალგაზრდები ახერხებენ რაღაცა ნაწილი მიიღოს განათლება. Ну, გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთანაც დაფხაზეთში ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლები ან პოლიტიკოსები აპელირებას აკეთებენ, რომ აი ჩვენი საზოგადოება არ არის რაღაცისთვის მზა, ჩვენი საზოგადოება უარ სიტყვის ამა თუ იმ პოლიტიკურ ნაბიჯზე, ну რაც კონფლიქტებს ეხება. Და ჩვენ რამდენჯერმე წლების განმავლობაში ჩავატარეთ კვლევა ქართულ და აფხაზურ მხარეზე, რომ სრული სურათი ქონოდა რა წარმოდგენებია გარკვეული პოლიტიკური საკითხების მიმართ და ეს შევთავაზეთ ჩვენ საზოგადოებას და სწორედ გადაწყვეტილების მიღებ პირებსაც, ხო, ეს საჯარო გავხადეთ. Ისე რა წარმოდგენები დაგხვდათ? Რამდენად შეესაბამებათ შეესაბამება, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების წარმოდგენები საკუთარ საზოგადოების მზაობასთან მიმართებაში რეალობას. ესე იგი, სხვადასხვა პერიოდში ეს სხვადასხვა თემები და პასუხებია, მაგრამ აი ერთ ისე ზოგადად დაკვირვება. Არა, და მის აი ეს აპელირება, რაც მე ვახსენე, რომ აი საზოგადოება რაღაცისთვის არ არის მზად, ერთ კონკრეტულ საკითხს ავიღებ. ერთი წლის წინ უკვე წელიწად ნახევარი გავიდა. ჩავატარეთ კვლევა, ეს მხოლოდ ქართულ მხარეზე იყო და დაუსვით სულ ნუ ორ თემაზე, ორი თემის შესახებ კითხვა. ერთი არის წარსულის შეფასებას ეხებოდა და მეორე ეხებოდა ქართულ-აფხაზურ პირდაპირ დიალოგს. Და ესა ხა ქვესაკითხებს აღარ ჩამოთვლი, მაგრამ კითხვაზე საჭიროა თუ არა ქართულ-აფხაზური დიალოგი პოლიტიკოსებს შორის, არა ჩვენ დიალოგზე არ არის საუბარი. Და ამას მხარს უჭერენ თუ არა, თითქმის 70% პასუხობს, რომ დიახ. Და მე უკვე საკითხები მოდიოდა, ასე ვთქვათ, რა საკითხებზე არის შესაძლებელი დიალოგი და ასე შემდეგ. Ასე რომ, როცა ვინმე იტყვის, რომ აი საზოგადოება არ არის მზად და ამას შეხვდება ნეგატიურად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა, საზოგადოება ზოგადად ამას იღებს, ამ იდეას. Ну, ეხლა რა თქმა უნდა, მე კონკრეტულ შინაარს, კონკრეტულ ნაბიჯს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა გვარად შეაფასებს. იქ ერთ-ერთი კითხვა იყო, არის თუ არა მნიშვნელოვანი, რომ განისაზღვროს ინტერესები ორივე მხარის, აქეთ რა ინტერესებია, იქით რა ინტერესებია, რა შიშები აქვს და ამ ინტერესებს უპასუხოთ მე. ამაზეც რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მაღალი პროცენტული მაჩვენებელია, რომ ეს არსებითია. Ანუ საზოგადოება ამას ხედავს, რა არის ამისთვის. Ну, თუ ესეც დიალოგის შედეგად, ისედაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ასეთი კვლევები ატარო, ამას დიალოგი არ ჭირდება, მაგრამ ეს ვახსენე ბოლო კვლევა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ ქართულ მხარეზე, მაგრამ მანამდე კვლევები იყო, აი, შესაძლო ნაბიჯების შესახებ, რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ერთობლივად ქართულ და ერთთან მიმართებაში, ეს კვლევა ჩატარდა აფხაზ, ეს იყო გეტყვით, ეს უკვე ჩატარ 2012 წელს ჩატარდა, როცა ახალი ხელისუფლება მოვიდა და უნდა გითხრათ, რომ საკმაოდ ასე თქვი, იმედი და კეთილგანწყობილი იყო საზოგადოება ახალი ხელისუფლების მიმართ და იმედი ჰქონდათ, რომ აქაც და იქაც, რომ ხო, იქაც და არა, იმედი რა მიმართულებით, რომ ეს ის ხელისუფლება, რომელიც რაღაცას ამ მიმართულებით შედეგს მოიტანს. Ეს იყო, აი მაგმომენტზე რო გაგაჩერო და ზუსტად გადავიდე ბატონ პატასთან და უკითხო, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა მაშინ. ზუსტად მაშინ მოვიდა და აბა, იმედები როგორ გაამართლა ეს დიალოგი? სხვა შეს მართა გულწრფელად მაინტერესებს. ალბათ აქ ნუ ლოგიკურიც იყო თქვენ იქ მოსვა ამ თანადებობაზე, ზუსტად ამ გამოცდილებიდან გამომდინარე და აი უშუალოდ იქ ყოფნისას
ai rogor da gheamar, te mi-ți arăm mere da. Manam deci, este tot cât opilan, sahemtipo, da arian, sahemtipo, mohelebi, romlepsat, mi-am goni, ivis cam od stileba, abhazeptan, urtierto, bizda zogat conflicte, tanșe, iset și înhevloba, arconia, trogor, tkoimot. Ho, nu, este pactia, am zis, bot, aravina și gmugul cam ateba, dar erau da gheamar, te samba. Nu am văzut că mi-a văzut, jurese, ce m-a gamosileba, ce m-a gobrebit gamosileba, mi-a tăt, când am tăt gamosileba, mocța, sașoleba, ce m-a nici egliden, a tamosilu, a damiani, mi-a tăt, a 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 tăt, am și nitrom, ca muslimac, pravoțele, ca muslimac, dialogisa. Mereu știam, ce este, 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 dialogis forma, line house procesi, asebe, ce a debulit concepția rațiilor și line procesi. Rom, politicosul e copilicunen, opoziția o matgelebi, da, ar samo caloco sectori. Ar complica dahurul, iar dahurul iar s-a zăgodit cu la prieteni, s-a slaparocul, iar magram. Dacă e samo caloco sectori, s-a modgeli ligda, s-a modgeli opoziția, anu matician, helisplebas poziție, anu dan s-a interesat formatia este. Tanas, e sararis helisplebis proiect, e sararis samo caloco sectori proiect. Sas rogușlenic procesul este danașeni, lime house, magalitat. Romit nițuevs, ce luați samocalco sectorii, ce e tkven, politicoseps, ce e tkven, ai fantasticul și hodrebi cu Geneva și problema era, succesia era, nu am vrut să hodrebi, ce e tkven, ce e tkven, ce e moedranze, rata mohudeta, ila paracoda i povot, maga vine de mat, mart la arac, ciruzuri, schua formatebi, carta sa val de bulo, Geneva și telsetaș organizație, bia presa, da interese bune, pe tot, trans, ori sami s-a tit la paracoben, ho, ce o da, sami o tri trei din eros la parake, da, olguari este tigare dan, charles gare, și am tot pro gula, fil de guspel sau brebia, am tot mostot politicos, s-a seti șecodrebi, roguțesi, da, sorit, ai ce am dros, garbauda, esurtetobi, ce am tavol problema rai, ho, ce am tot dau tahmi am talent de o bază. Ro manamde naționaluri cuia mozrobis concepția iho ro ceu interiari mhod ruseti ceu mhod deti conflicti sacatul rusetis apazre doresc sa arunca psere kitheba amitom mata la prax azriarak ceu mi concepția iho amuk irave buri da amitom da mi mașim Ivanishvili iho premier ministra es mostonta es ideea ma sa mazat beur areti de ori saati conda matan masaubari ro tavari ceu amit ruset vergava neitralept magam sa ce iro dialog de treba apazuda osu sa zuga de beptan mat alma mat hare eptan capiot mat lider eptan capiot da aramatu sa zuga de bastan rogut zugi echel la paracos holme da ce va susține rusebis galena maze? Ce în condeț maze la gata galcul gal? Gamoi au un tiseni rusuli gravitații, da, gavi cu anot să ai tașor să doneze. Am uitat, lime house is procesis, este tower moment este sigurum, și goți o heli, dialogii satuis, cartul la pazuri, în urmă, și la pazuri se heboda, dar veci nu e bine cu el astăzi. Ce ni s-a zis de bisatul, ce ni s-a zis de soplios, ce ni s-a dialogii și s-a zis de belia. Am zis gurguini, ce mi s-a văzut obis, și coi sunt, mi-e cam un coane, cu el, pins mi-a dat gamul sub tave, patim rebi, magalitad, robot să sohomi sihida, ni se schimbă sihida. Es, Marta, e hlo cu repro, e tip. Es, nește bis, ca da să ne bisam bauis, cu un trus ar da, o, ca să rot, hort, ste, momentul public, situația, magram, politicuri, conjuncturi de gamă dinare, cartul în care îți trebuie să arăți levda, arăți galcolul plebeps, da, ce mi-e uite, mi-e suplebat, îți trebuie. Am asta că te ții de juari, magram, tu politicul se bucă sușul, iar nici nu vrea să-i spună. Ce mi-e moxelit, e sacdalua. Moxelit, controli, moxelit, piro bebi, da, da, aici cu procese, marta, tu ai ținut, da, aici cu SPS procese. Am tot, tower, mi-am dat seama că nu e bine, rom, dialog, ședegi, muac, ușor dialog, ușor cartul apazur, ușor cartul osur, dialog. Da, mă zmeri, angarești, da, ușor, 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 ai clăcurat, gata, obat, este mai mitoro,
სულ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა ტექსტი ზუსტად ამ Limehouse-ის ფორმატში, რომელიც არის პრინციპში ქართულ აფხაზური ფორმატი, რომელსაც ასე ვთქვათ ხელმძღვანელობს, მოდერირებს ბრიტანული ორგანიზაცია შერიგების რესურსები, თუმცა ისინი ასე ვთქვათ ყოველ შემთხვევაში მე ეს აღვიქვა ამ პროცესს, რომ ძირითადად აძლევენ მხარეებს საშუალებას. შეხვედრის საშუალებას, ხო? შეხვდნენ და დანარჩენი ახლა ქართველები და აფხაზები ასხავენ, ასე ვთქვათ, ამ შეხვედრაში წყალს და შინაარს, ხო? რაც ასეთი პროცესია და ის უბრალოდ ცოტა ხნის წინ გამოვიდა ტექსტი, რომელიცაც გარკვეულწილად სამივეს გვაქვს სხვადასხვა დოზით რაღაც შრომაც ჩადებული ამ ტექსტში და მე მინდოდა და სხვა შეიძლება რაღაც გარკვეული ინტერესი როგორც აფხაზურ ისე ქართულ საზოგადოებებში ამან გამოიწვია განთავსდა სხვადასხვა მედია საშუალებებში მიუხედავად იმისა რომ აქაც ჩვენთანაც პოლიტიკური კრიზისია და იქაც პოლიტიკური კრიზისია და მინდოდა მეკითხა აი თქვენთვის იმ ძირითადი ასე ვთქვათ რანაირად შეიქმნა ეს ტექსტი. აი რა არის ის შემხებ აი ბატონო პატამ ბრძანა რომ მაშინ ქონდა ინტერესებიო საერთო. აი ხლა რა არის ეს საერთო და განსხვავებული და ამ ტექსტში თუ აისახა აი რა მიმართულებებია სადაც თქვენი აზრით შეიძლება რაც შეიძლება მუშაობა. სად იკვეთება ეს საერთო ინტერესები ქართული და აფხაზური? რა თქმა უნდა, გიორგი, მადლობელი ვარ ამ კითხვისთვის, ამისთვის ეს ლოგიკურიც არის, რომ ეს დავიწყეთ დიალოგის ისტორიებიდან და სად მოვედით და იმ კითხვაზე პასუხით რას აკეთებ და შედეგი რა გაქვს და ამ ახლა ვთვლი, რომ ამ ეტაპზე ეს ერთ-ერთი მთავარი შედეგია და რატომ ვთვლი ამას შედეგად. გასაგებია, რომ ამ წლების მანძილზე, ну, ეს არის წინადადებების პაკეტი, ასე ვთქვათ, რა შეიძლება გაკეთდეს დღეს, ანუ უახლოეს მომავალში ქართულ-აფხაზური ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, კონფლიქტის ტრანსფორმაციის თვალსაზრისით და უფრო კონკრეტულად იმ ადამიანების ცხოვრების გასაუმჯობესებლად, ვინც დღემდე თქვით, ხო, ამით დაიწყე, რომ დაზარალდა კონფლიქტი და თავისი ტრაგიკული რაღაც ცხოვრება გაიარა რაღაც მონაკვეთით და დღეს ისევ ცხოვრობთ კონფლიქტის სიტუაციაში, მაგრამ რაღაცა შეიძლება გაკეთდეს მათი ცხოვრების გასაუმჯობესებლად. არის თუ არა ამის რესურსები? პრინციპში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს Limehouse-ის პლატფორმაზეც კიდე ორი სიტყვა რო ვთქვათ განუმარტოთ, ესეც ადგილის სახელია უბრალოდ, სადაც დაიწყეთ ამ საკითხზე საუბარი და 5-6 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ამ თემაზე დაიწყეთ შეხება, მე COVID-მა შეგვიშალა ხელი. 23-ე ჩვენგანი მონაწილე იყო სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა ინტენსივობით, მაგრამ ყველა მონაწილეობდით. ალბათ ორიოდის სიტყვით მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რა არის ეს Limehouse-ის პლატფორმა. ეს არის ადგილი ლონდონში, სასტუმრო არის ასეთი და იქ 6 წლის წინ შედგა ქართულ-აფხაზური შეხვედრა და იქ გადავწყვიტეთ სწორედ რომ გვესაუბრა იმ საკითხებზე, თუ რა შეიძლება დღეს მიმდინარე სიტუაციაში გაკეთდეს ქართულ-აფხაზური ურთიერთობის გასაუმჯობესებლად, კონფლიქტის ტრანსფორმაციისათვის, იმ ხალხის ცხოვრების გასაუმჯობესებლად, ვინც ამ გამყოფი ხაზის ორივე მხარეზე ცხოვრობს და კონფლიქტის გამო დაზარალდა თავის დროზე და დღესაც მისი ცხოვრება მძიმეა, სწორედ აი იმ რეალობიდან გამომდინარე, რასაც კონფლიქტური ურთიერთობები და შეზღუდვები იწვევს. ამაზე რა თქმა უნდა საკითხებზე ჩვენ წლების მანძილზე ვსაუბრობდით და ყველა ეტაპზე მე აღვნიშნე კიდეც რომ გარკვეულ ამოცანას ვისახავდით მისნად და გვინდოდა ეს ამოცანა გადაგვეწყვიტა ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში ან სხვებისთვის შეგვეთავაზებინა გარკვეული იდეა. აი ეს წინადადებების პაკეტი რომელიც ახლახანს გამოქვეყნდა, რა თქმა უნდა, იქ არ არის რაღაც ესეთ განსაკუთრებული ახალი აღმოჩენა და ახალი განსაკუთრებული იდეა. აქ მთავარი არსი არის ის, რომ ამ შეხვედრის მონაწილეები ორივე მხრიდან, არსებით ეს არის, თანხმდებიან იმ იდეებზე, რაც იქ არის ამ დოკუმენტში ჩამოყალიბებული. ეს არის არსებითი. ანუ ეს არის ის შესაძლო ნაბიჯები, რომელიც ჩვენი აზრით შეიძლება გადაიდგას. აი ამ დიალოგის თემიდან და Limehouse-ის წინადადებებით გადავალ ბატონ პატასთან, ეხლა არა კითხვით, არამედ მე ეს აი შემიწორეთ თუ ცდები.
Oriata, stormet, cels, tertmet, tormet, lepsirodesat, cartul, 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 lepsirodesat, cart
მომენტში, არ ვიცი, შეიძლება იქეთ მხარეს იყო განსაკუთრებული ენთუზიაზმი, იქედან არის მოდა ხოლმე შემხვედრი ნაბიჯები პოლიტიკოსების მხრიდან. აფხაზებზეც გულისხმობ და ოსებზე მითუმეტეს. Da, ეხა თითქოს შეიცვალა ამბავი. Მე მახსოვს ბოლო ორი წელი არის ოსე აფხაზები უკაცრავად ოსები ნაკლებად მუდმივად საუბრობენ აი ამ დიალოგის აუცილებლობაზე. ეხლა ჩვენ ამ ტექსტშიც ხაზგასმული არის რომ დიალოგი კარგი იქნებოდა და აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს დიალოგი რატო ვერა და ვერ დაემთხვა ქართველების და აფხაზების სუმცირე ეს სურვილები დროში ერთმანეთს, იმიტომ ჩვენ გსურს იმათ არ სურს ჩვენ გსურს და მეორე აი ამ წინადადებებიდან რომლებზეც ქალბატონი მარინა საუბრობდა, რომელი გეჩვენებათ აი ეს განსაკუთრებულად რეალისტური და აი დღესვე რო შეიძლება დაძრა აი ამ თემის. დიახ, მართლაც ეს დამნიშნულოვანი ტექსტი მგონია მე. თავისთავად მარინას ვეთახმები იმაში, რომ შეიძლება ახალი კითხველმა თქვათ ასე დაინტერესებულმა და მწოდემ კითხველმა ვერაფერი აღმოაჩინოს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს არის ერთობლივი, ქართულ აფხაზური. სხვა მესამე მანდარინები, ჩვენ უცხოელები გვეხმარებოდნენ ნამდვილად, მაგრამ ეს არის ქართველებისა და აფხაზების მიერ დაწერილი ტექსტი და ჩვენ შორის კამათი და ყოველი სიტყვა შეთანხმებულია ჩვენ შორის. ჩვენი უცხოელი პარტნიორები მხოლოდ გვეხმარებოდნენ, რომ ჩვენ დიალოგი ყოფილიყო. არც ერთი სიტყვა არ ყოფილა ისეთი, რომ არ თქვენ და არც ქართველები არ ხართ მართლები და მოდი ახლა მოდი ეს არის უნიკალური ამხრივ და ამიტომ შეიძლება ტექსტი არის ცოტა ნეიტრალური და აუცილებლად კარგი ესა და შეიძლება ისეთია რომ სასაც ელოდება მაგალითად ზოგიერთი ექსპერტი თუ ვინმეს იქ უნდა იპოვოს რაც არ არის ის ამას იპოვის ანუ თუ ჩასაფრებულია იმდენად რომ რაღაცა გეცა გამოქეკოს აი სატო არ გიწერიათ ნახავს ასეთ რაღაცას მაგრამ თუ ვინმეს უნდა იქ ნახოს რომ გამოსავალი ცდელობა აქ არის გამოსავლის მცდელობები და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რატომ მართლაც აცდა ძალიან კარგი კითხვა თქვენი, როცა ჩვენ მოვეთხებს ფლებაში კოალიცია ქართულად ხდება ხალხო კოალიციას, მაშინ მთელი ჩვენი ენერგია მიმართული იყო რომ დაგვეწყო დიალოგი ქართულ აფხაზურ დონეზე. ხო, ცხინვალდეც ლაპარაკობთ, მაგრამ ახლა ჩვენ თემა და იქიდან ჯერ კიდე მათ არ ქონდა ყირიმის გამოცდილება. ყირიმის მოვლენებმა ანექსიამ რაც ოლიმპიადა ტარდებოდა სოჩაში და რაღაც მოდუნებული იყო პირიქით რაღაც მთელი ყურადღება იყო რუსეთი კეთილდღეობით კეთილად იყო გაწყობილი აფხაზების მიმართ თუ ოღონდ არ მოხდარიყო ოლიმპიადის კონტექსში რაღაცა დაძაბულობები და ყირიმის ანექსიამ ჯერ და შემდეგ უკვე რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიამ გამოავლინა რუსეთის იმპერიული ამბიციები შავი ზღვის კონტექსში და უცებ წამოვიდა რუსეთი და ნიაღვარი აი ამ კანონსა ანექსიის ცოცავი ანექსიისა, კანონების შეცვლა, ჰარმონიზაცია, უამრავი სხვა მომენტები. ეხლა რომ ჰარმონიზაციას ლაპარაკი, ეს არის შერბულებული ვარიანტი ადრე გამოგზავნილი ხელშეკრულების ტექსტა, რომელიც აღაშფოთ აფხაზური საზოგადოება და მაშინ ისინი მიხვდნენ კაფიოთ, რომ რუსეთი არ არის კეთილშობილი რაღაცა ჰუმანიტარული ორგანიზაცია და მას თავისი ინტერესები გააჩნია და აქედან გამოდინარე უკვე დროში აცდენა არის. უკვე იქედან იწყება დიალოგის საუბარი, როცა ქართულ მხარემ დაასრულა დიალოგის საუბარი, იქედან უკვე პირები როგორც ჟანია, როგორც შამბა, როგორც სამქვაბი არაერთხელ და არა ათჯერ იმეორებდნენ. მეტიც, მათ თავის საერთაშორისო ქვია ურთიერთობების კონცეფციაში ცალკე გრაფად შეიტანეს. ცალკე ჟენევა ეწერა და ჟენევის შემდეგ ზუსტად ეწერა, რომ მიუხედავად ჟენევის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, კარგი იქნება თუ ქართველებთან, ქართულ ხალხთან გვექნება პირდაპირ დიალოგი. და რამოდენიმე თვე ეს იყო, ამ აღაშფოთა ოპოზიცია.
Da, ჩვენ ამბობდნენ ქართულ თბილისში რომ ეს რუსული პროექტი იყო. Ანუ და რუსული პროექტი ჩვენ მაინც კარგად ვიცოდით რუსული პროექტი არ იყო ესა, მაგრამ ისო ჩვენ მართლები აღმოჩნდით, ჩანდები რომ მე ამოიღეს. მე არ გაჩუნდი, ამოიღეს. ხო, მე დაბუნდა. მიხვდნენ რომ მიხვდნენ და ამოიღეს ეს პოზიცია. და ხა ამიტომ ჩვენ ამ დროს ჩვენ სამი და ჩვენი მეგობრებთან ერთად გამოვაქროთ ღია წერილი ქართული სამოქალაქო სექტორისა ქართულ ხელისუფლების მიმართ, რომ საჭიროა დიალოგი გაგრძელება. Სამწუხაროდ ეს ჩავარდა და სწორედ აი ამ პარალელურად მოდიოდა სწორედ ეს ტექსტი. ამ ტექსტში ხალხი მართლაც ყველა ჩვენ სამივე და არ მარტო ჩვენ რამოდენიმე მეგობარი ჩართული იყო ამ ტექსტზე მუშაობაში, პირველ ჩემი ხედვა რა არის. მე ვხედავ იმას, რომ საქართველოს ჩემთვის ეს არის ვალდებ ეს გაკულტივოთ კეთილი ქვია ხედვა და სურვილები აფხაზურ მხარისა, როგორ ხედავენ ისინი ქართულ ხარესთან თანამშრომლობის შესაძლებლობას. ტერმინები არის უაღრესად გაწონასწორებული, მაქსიმალურად გაშალაშინებული. Ყოველ სიტყვაზე, რა ვიცი, როგორც მარგალიზე მუშაობდით ჩვენ ხოლამდელ და დამეთანხმებით. ანუ რო ყოფილიყო მაქსიმალურად იმისე, რომ სიტყვებზე არ იყოს წამოკიდება და მართლა სათქმელი იყოს. რას ხედავ მე უკვე ჩემი ხედვით, რომ მე აქ ჩანს მაქსიმალურად აფხაზეთის გახსნა ევროპისათვის. ესა ჩემი და ერთ-ერთი კონცეფცია თუ შეიძლება ასე ითქვას, უკვე აკვეტებული იდეაც კი, რომ რაც უფრო ჩავთავ ჩვენ, რაც უფრო გავხსნით აფხაზეთს ევროპისთვის და რაც უფრო მეტი ევროპა იქნება აფხაზეთში და რაც უფრო მეტი აფხაზეთი იქნება ევროპაში, მე უფრო მეტი შანსია რომ შევაჩეროთ გრავიტაცია გარკვეული სხვა მიმართულებით და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი და როგორ მე უნდა ჩვენ აღიარებული სახელმწიფო საერთაშორისო სამართლი და ჩვენ სიმართ არასდროს გარკვეული პატივცემები, ხან ბოლოს რაღაცები იცვლება, მაგრამ ზოგადად ესეა და აფხაზურ მხარე არ არის არამედ აღიარებული და ნუ ყოველთვის ნუ მოვითხოთ მათგან ისეთივე თუ შეიძლება ასე ითქვას ჩართულობას პროცესებში, როგორც ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ კარები და ჩვენ უნდა ვიყოთ საშუალება, რათა მიეცეთ საშუალება ქონდეთ არჩევანი, არა მარტო როგორც ჩვენ თავაზობთ თავს ვახოთ რუსეთი ან საქართველო, არამედ არჩევანი იყოს რუსეთის თქვათ ასე ევრაზიული თქვათ ასე კონცეფციისა და ევროკავშირისა და ევროპისა და ევროატლანტიკური კონცეფციისა. მათ უნდა კარგად იცოდნენ, რომ მათ აქვს გამოსავალი გარდა იმისა, რომ ჩვენ მათ არის საშუალება საერთოდ გარდა იმისა, რომ თუ არ გინდა რუსეთი მოწამოდით ჩემთან. არა, მოდი ევროპასთან, ევროპის კონტექსტიდან გამომდინარე ვილაპარაკოთ. მე ასე ვხედავ. მე ხლა ვიცი სხვა ჩვენი ქართველი თანამშრომლები, მე ეს იყო ჩემი თავარი ინტერესი, რომ მივცეთ გავხსნათ მოხდეთ მოახდინოთ დეიზოლაცია აფხაზეთის ევროპის გასაღებით და ევროპული ღირებულებებით. დიდი მადლობა. მე მგონი ამ ბევრი დაგვრჩა კიდე სასაუბრო, შეგრძნება მაქვს რომ კიდე არის ზღვა ბევრი მიმართულება და რაღაცების დაფარვა ვერ მოასწარით, მაგრამ ისედაც მე მგონი შინაარსობრივი საუბარი გამოგვივიდა. დიდი მადლობა ორივე ასე ვთქვათ მოსაუბრეს, თანამოსაუბრეს და ხო, ევროპული გასაღები მე მგონი დღევანდელ თბილისსაც არაკლებდა და არაწენდა მეტი ევროპა, მეტი დასავლეთი აქ ამ ქვეყანაში და როგორც თბილისში ასევე ასე ვთქვათ სოხუმში და ნახოთ ამ პოზიტიურ ნოტაზე მორჩებით დღევანდელ საუბარს.